Hello, მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენ დამალობანას ბიჭებთან ერთად. Hello, hello, ზასტავი, hello. ესე იგი მაგარ მაპში ვართ, იმენა, სადღაც სასტუმროში გავიჩითით და რა არის იმენა, სად ვარ ჩვენც არ ვიცით რა. ფუფუნება, ფუფუნებაში ხარ. ბიჭო, რამდე ვარსკლავიანია, ხო ვერ მეტყვით? ყოლა, ყოლა, ლევან. 6 პლუსი. 6 პლუსი. ოლი, მოლი. დავა, წავედ. საით მიდიხარ, ტატო? ლევან, ეს მაგარად გიწევთ, ამ თუ გასავლ. დავა, მიდი. აკ ხო არის ეს დაიმახსოვრე, ოღონდ არ თქვა. ბიჭო, ეს ძალიან ორიენტაციის უნარი მაგ ძალიან ცუდი რა. შენ ეგეთი არ ჩვენ როდის გამოვალ? იქნება აი ეს, აი. ტატო მაგარი ადგილი ის ეხარა. ეხა უყურე, მოიცა ცოტა ცოტა ტელეპორტი აღარ. იყოს ღია. აი, აი, ხოდერ ეს ასე. ხო, ხო, იყოს, იყოს, ლა, ღია დავითო. აკე, ეხო ხო ჩანვარ ეკრანზე. აა, ვა, ოპო, პო, პო, პო. სამ გავიჭი და ის კარები დავკეტე, სადაც შემოვიდი, თო? ნახე ბიჭო. აი, დავკეტე ბიჭო. დაკეტე? ხო. დროგო, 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 ხომ არ ლევა? ოი, მე, ო მაი გო, 20 წამი. ჯერ გამოხვიდეთ. ის უჭილ დაგეთ, ხო ლევა? ჯაბახი, ეხა თუ გამოვედი, მაგას დავ. ჩქარა, 13 წამი, ბიჭო. მიდი, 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 გაიღე, გაიღე. სხვა რა მიერიცი? გაიღე. რიოკი, რიოკი, რიოკი მე. აკა რა რი. გამოვედი, გამოვედი. ოპა. ჩიქი, დავი, დავი. ვაუ, რა ჩემ. მე რაღაც მეორე რაუნდში ვდავა. ეხა პიჯრის წელი თუნდა ვიყოთ, აბა. დაიწეს და ასე მიაგ და ასე მოაგ და ესე. ლუცვარა, ლუცვარა, იცოდი. საჩი ხვიდიჩი. რაბაკარი ადგია მანდ. ეხლა ეგ ეგ შესვლელი იყოს. ლეო, ნეცადე რომ დაიმალო, კაში, ის ისე იყოს. ოღონდ ვეცდები, ვეცდები რომ აეგ დაიმალო, აეგ, აეგ. თო პირველ სას ხალხი ჯობით. აბა ჭიტა. ჰელო. ლევან, ჩამო, ლევან, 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 ძალიან შარია, მოდი. ეს არ არიან აი ტელეპორტებში ჯერ სად გონი ისე ლაპარ. კარჩი, მე მგონი ეს იმას ჯუბია სადაც ვიყავ, გამოდი. ოღონდ. ლევან, ფაქ ზალარჩი. აი, მე ბიზრა. სად ხართ? აუ, აქედან თუ არ მოვიგოთ იმენა ნახე. ეგენა მეგონი სხვა საერთოდ საერთოდ ზიარია. მეორეზე ვარ. ეს ბიჭო დონი არ იმას და შედარე სადაც ვიყავ, ეს ეს მენა, ვაი, მოხოდი გადი. ეს ხარტე, რა ფილმს? ჯობია, ჯობია, ბიჭო, რო ვიქურ შევეცე. ო, იმა ჯობია. ხმა იყო, ხმა იყო რაღაც, ვიღაცამ დახატა. ო, кай, кай. მომიტანე და მეხატა, ხო, ტატო? დამიხატა, კაცო. სადღაც აქ არის დახატა ვიღაცამ. თუ ეს კარები ღია იყო. მაგას დავახატავ დანას მე ხა, უყურე. ბიჭო, ხმები ისმის. ნუ, ორთი და შელევან. უი, მე რა კაია. ბიჭო, მოიც ეხლა რომ ჩვენ დაუშვა და ამ აკრო ვიღაც შემოვიდეს და ანუ საფთხე შეგეკნას რა. უყურე, იქიდან შეგვიდა გავიდეთ. ე, აქედან შეგვიდა გავიდეთ რა. ჩემო. ხო, შეგვიდა. მოიცა. თუ არა და თუ არა და თუ არა და თუ არა და ოო, მოიცა, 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 მოიცა. გაიდე ბიჭო. ტატო, ტატო, რა სამბობდი? მაწონი მომეხმარე მეორეზე ვარ. ტატო, რას ამბობდი ტატო? გოი, კეთი ბიჭო. სად დავიდა ბიჭო? სადღაც აპარატიდან გადატელეპორტ. შენ გავე კეთი ბიჭო. სადღაც გადატელეპორტდა. ოუ, სად? შენ არ მოკლალევან? ვერა, შეგამოგეკიდა. ორი კურ დღის მადევალი ვერც ის ვერ დაიჭეს შეჯელომდა. ხო, მარა, ანუ ერთს გავე. ოიმე. შეცავდა ბიჭო. ლევო, იმენა, თუ კასავით ავეცალე, ჩემო. სადღაც გადატელეპორტდა ძმაო. ვარღანო. იქ შეხედი ბიჭო. ხო არ ხარ. და შენ კი არ ციტროლები ძმაო. ხო, მაგრამ დაგინახე, მაგრამ ზუსტად არ ვიცი სად გადა. რო დაგინახე უჭირო. ანუ იმენა ზუსტად. აი, აქედან გაქრა. აქედან გაქრა. ოო. ამან ეხა ვერ დამინახა, ეხა ამა რო გაიარა, აი აი აქ რო გაიარა, ვერ დამინახა. ლევან, ერთ წუთაში არ გამოშტე, უნდა მოვიგოთ ეს პირველი ვეიბი. ხო არ ხადაო, ბიჭო, აკეთე. არა, წელი შეიძლება ორივეს მოკლა შეიძლება ჩვენ. არ, ანუ ორივეს ეგრევე მოკლავდი. აჰა. კაი, შენგან შეიძლება იმენა დავინახე. ვორდ კონტენტ. ატო საწახვედი, ბიჭო. ხმები ისმის, არა და ხო არ ხადაო, ძმაო. მე გასავლი, ხო შეიძლება მუს გასავლი. მოიცა, მოიცა ერთ წამს, ბიჭო. ვიღაც ზემოთ რო დადის. ჩელო, ჩელო, ტუტორიალს, ტუტორიალს შეგიტანებ? რო ვიღაცა აჩახეს. აი ტუტორიალი. ტუტორიალი. აი ტუტორიალი. მე რო გრამობი ტუტორიალზე? ნეც სადახარ? ლევანი სად არის? აი ლევან, სად? წადი ჩელო მარცხნივ, აი როგორ გავიპარე, იცი? არა.
ო ო ო მოიცა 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 ო რა მოიცა 20 წამი იქიდან ბიჭო აი იცოდა იქიდან სადაც ვიყავი არ იცოდა მომ პროსტა მე შეკავდა რაღაცა round 2 guys წავედი ლევა შენ დედას ვიცი ზემოთ გევლო მე ვერ გავიგებდი სად იყავი რო დადიოდი ხმები ო სპეციალურად დაბარტყული მე გარო ჩეგარო ამო დათო სად იყო მაწონი სად შევიდა ეს დაკეთე დაკეთის კარში დაკეთე კუთხეში იყო პროსტა არც გამკრალა? აა. აი, და ვერ ვიპოვე ჩემ. დაკეთე? აუ, ბიჭო, საკეთი აქ გაფუჭებული ხუღაზე ხარ და? იქ მამენტ გაწითლდი თქვენ თეატრში. ოო, ლალა! ოო, ლალა! ეს ეგზიტი სადაა? გაიგი, სიმაწონე რამე. ბიჭო, ეს VIP ადგილია ჩეისა, ტატო თუ რა არის? ჩამოჭი, ჩამოჭი, ხედა ეგრე და. სად არიანე? ტატო, გაიხარ, ფეხზე გაიხარ, ტატო. ეს გავიხადო რააც, ვიქენ ნასკი მაგახევი. რატო არ ცხენ ადამიანს? რატო არ ცხენ ადამიანს? ახლა ახლა YouTube პუბლიკა. აბა. არა, აშა სუნი არა გაქვს. ამაგიდაში თანგიზგან. ბიჭო, თუ ვიქადი ამაგიდაში დახედე? წამო აბა. აბა, ანუ ახალი პირველზე ატკ. მე რატო აღჩინე მარტო დირთი მაინდი? ტელეპორტი არის. მომამეთ ძახს უფრო, მე ძახს მიომსგავსე რაღაც. აქედან თუ დაუდგები? არა, აქედან თუ დაუდგები, ოფის ხოს ვარ. აუ, ვარ. არის მა ვი როგორ უდგება ამას არ ვიცი, მაგრამ. ვარ ხათაო. ლევან, ეგ ექსისტენციალური გაქრა? აუ, მაწონმა რა მაგარი ადგილი გაატრო, ბიჭო. საღოლზე. იმენ ამჟავებულია თუ ჩოლებრივი მაწონია, შედედებული მაწონია. თუ გვიპოვოთ იმენ, აი. მამე ჯერ თქვენ გვეძებს. მე როგორ? ჰელო. სათხართე. ჰელო. ესენი ნახე ბიჭო. მოდი მოდი. მოიძია ბახლოს. მოდი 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 მოდი. მოდი მოდი საყვარელო. მოდი. ოჰო. მოდი აქ ბიჭო მოდი. მოდი. გადმოვიდე ბიჭო. გადმოვიდე. ვაიმე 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 ვაიმე. ო მაი გოშ. მინიშნება. აი აქედან აი. მოდი მოდი ნახე ჩელო მოდი. ჩელო. მინიშნება. აი აქედან აი. ესენი სად იყვნენ ნახე. ლევა ისე. კაჩ ერთე ბილიარდის მაგიდები ხო დგას? 1-1 ბილიარდის მაგიდაზე 1-1-ია ბილიარდის ტელეფონი. აა, ბაზარ, ბეშკენ. ოღონდ რა ნომერი და რაფერი არ გეთქვა. ყველა ბურთია მაგიდა. ოო, ბიჭო, გააღო, გააღო, გააღო რაღაც. ეს რაღაც რა გააღო მან უკეთ? ტიპები. მოდი, აი შეხედე. ბები არიან. თეატრში იცი რა მაგარი და ბიჭო. მოდია. წასასვლელი და წრეს დაარტყა. მოდია, აი ამას უნდა შეეხო, აი. აბა. შეეხე აი ამას, მოდი. აი შეეხო, ლევა, ხო გადახვალი. არა, აქედან არ არის ეს აშკარა. მიხოდა მიხოდა როგორც ანუ მინიშნება არ არის? მინიშნება არის, კი, როგორ არის? მინიშნება ტელეპორტი შნოდა გადმოხდა. ტელეპორტი არის, რა თქო, მარა. რაღაც გააღეო მაწონი ეუნებოდა. რა? აა წამო, წამოეგნილ, წამოეგნილ. რამბაკარი ტელეპორტი. აქ ხوار არიან ბიჭო. ვაიმე. ვაიმე, ლევა დაიძაბა. ოო, დაიძაბა, დაიძაბა. ტანანა. ვაიმე, მაწონი, მაგარი ტელეპორტი ვიცი. სერიოზულად, მაგარი ტელეპორტი ვიცი. მოდი აქ. აა, არა, ჯერ მოძებნოთ. გვიპოვიან ტატო თუ ვერა? ხო თუ ვერა? მოიცადე ბიჭო. ვერა? აი მაქედან. უყურე. და მე ნახე მაწონი, წამოდი, წამოდი და საბიჭიტები დიცი შერუადგილი. მე დო აა ოღონდ ეგრე ვერ მეხტა ტროლვა წავიდა. ო ნინჯა მაი ფრენდ. What do you mean? What do you mean, tato? მოიცე სენსატს ბიჭო, ატელეპორტებულებია. ატელეპორტებულები. რა მე რომ ეგზიტენ აღიძლებ თუ შემოხდები ეგრე მოკლე. მინიშნებას როარ გვაძლევთ? სანამ სანამ ატელეპორტებულებრებს ვეწვით იმენა. კაროჩი, ამ ტელეპორტამდე უნდა გაიაროთ რა. როგორი მისერვისი ძალიან არ მიხდნენ. ძალიან არ მიხდნენ უყურე ბიჭო, ანუ იზია. ბიჭო, სავარცხელი. უნდა გადავაგდო? ხო. უნდა გადავაგდო ის იმას მაწონისკენ. გადავაგდო დაბა. ესაც უნდა იყოს. ორი კაცი ჭირდება რა გადმოხვიდე იმენა. ორი კაცი ჭირდება. ძალიან უნდა შეერთო და გადმოხვიდე. ბიჭო, სადღაც ძალიან იზი ტელეპორტია. ძალიან იზი თუ არა? და კბილების ჩოტკიც, კბილების ჩოტკი უნდა გადავაგდო. იმის იმედად რომ მოყრა შე მაღლა რო მაღლა ამოდი აჰ მაღლა დრო აღარ არის და ლე აქ ნახე და ვარლევა დრო არ არის ორღადო ბიჭო ნახე ბიჭო ჰელო მაი ფრენდ ჰელო მოდი ახლა ჰელო ვაიმე ო მოიცა ო მაიც მოვიგეთ ჰელო ბრა
ვივი. ესე იგი მეგობრებო, გადმოვედით ისინი გადავიდნენ, კაროჩე რას ვაკეთებ ჩვენც არ ვიცით, ეხლა ჩვენ ახახეთ თქვენი ტროლები უყურე, წავდი მაგან. ა ბიჭო, ამათ მომნოქ ტროლონ ეხლა. ლევან, აი ჩვენ ჩავთო, აი ჩვენ უტიოთ 200 ლევან. 200 არა 700. დავა, დავარას გონოთ? დან რა უტიოთ? ბატონო, ბატონო, მოდი აქ ვიყავით ამათ. ან დავარას გონოთ? დან რა უტიოთ? რა გადაგვიჭო? ბიჭო, თქვენი მანტო რომელია, ე? რომელი იყო? სამი იქსელი. სამი იყო, დავაი. ის სამაგარი რაღაც გავაძლე ბოლოს, ბიჭო, ესო. მაწონე, ვაფშე აქეთ ვიყო თუ რამე. ესთან გაიღე. თქვენი რომელი იყო? სოზა, სოზა. სოზა. ა, ჯერ არა, იქ არ მეში არ გადადაა. სოზა, სუბარო. მოიც კარები ხوار, არა, აუ დრო არ მაქვს, თორე ამ კარებს გიგე. გაიღე, ბიჭო. აუ მოდი, ციხელით გავაღოთ, ციხელით გავაღოთ. 1 იზები არა, ჯერა. მოიც ჯერ არა. 7, 6, 5. 4 და გაიღე შენ. რეკაცია. ოპა, გაიღო. შემოდი, შემოდი თე, თქვენი მანტო. რომელია თქვენი ზოგი? აჰა, ამასაც ტელეპორტი იყოს. აქ დროის დაკარგვას ჯერ არ აქვს. მოიჩა ბიჭო. აქ არის სალა როა, აქ თუ რა არის? ხო, ხო, რომელია შენ? ბიჭო, მე ის რომ ვინ ვარ ახლა? მადონა რო არის, ხო იცი ის? მადონა კოიცე? ხო, კოიცე. ასე რა მოგანდომა? ბიჭო, ეს არა, ბიჭო, ის რო არის? ოპ, მეთქი გაგმოვიდა თქო და ლამის. სურსათის კომპანია თუ რაღაცა როა ქრას. ოკეი, აბა დანასწრება მომი. მოდი აბა, მოიტობა, მუხლი მოიტა. ბიჭო, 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 ბიჭო! არ ხადაო. მოდი, მოდი. საგადასახადოდან ვარ მოსული, მოდი. არ მიხვიდე იქ ფორტოჩკაში შემოყოდან. მოდი. ნო, წამოადგილე იყოს, რეგენი გაგვაწამ. მოიცა. გაგვაწამებენო, მამა თუ მე გაწამებულები ხარ. კი, კი, მანდარი, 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 ახლოს. ой ту могепаре гу кудусумзе ეგ არის გაგოთ რომელ საათი ტატო ვერაკარები ღია რომ გაკონტროლოთ ბიჭო მამეთ ამ სართულზე იქნება ისა ტატო უეჭო კი კი იმიტომ რომ ჩვენიც ეგრე იყო რა ლოგიკით იქნება ამ სართულზე არა და ჩვენიც ეგრე იყო ტატო არა და ოთახში არის და ვერ მიხვდნენი ოთახში არის და ჩელო მაგის კაცი რა ბატონო ორ წუთამდე ვიყო და მე ეს დასაც მის მე არ მომწონს ვა. ბიჭო, გეტყვით საიდანაც. აჩუ. თქვენ მინიშნებას, თქვენ ხო არ გვაძლევთ მინიშნებას, მე გეტყვით, სერიოზულად. ნუ შენი მინიშნება ჯობია არ მომწე იმენა. თეატრი როარ, თქვენ რო იყავით ხო გახსოთ, ე? მან უნდა შეხვიდე და კედელია გვერდზე, ეს და აჰა, კარგი. ვა? და მაგ კოლიდორს უნდა გავყვე. ოღონ არც. აგი მართალია. არც ნელა, სერიოზულად. აგი გადმოვა. ელო, იქ ხარ, ეს კი. ხარ, ოკეი. აი ماشي. ახლა თქვენ კაი ბიჭები იქნებოდეთ როგორ გეთოთ რომ აუ ჩე ხლა ეგ სადღაცა არის ტელეპორტი რაღაც სული მიგზნობს გული არა სული რომელსაც უძე პირველად მეორეს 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 აა ასე იგი პირველზე ეს კამადა აუ იმენა ჩემი ასე იგი პირველზე რა პირველად უძე ეცებინა აუ ბიჭო არა ეგ არის გული მიგზნობს ტელეპორტი რაღაც უნდა მივარტყა ეხლა აუ ასე რა იმენა ბიჭო ეს რაღაც რაღაც ბინძური ეს ტუალეტები აუ მოდი რა შენ მეორე ტუალეტში შედი რა მე არ მინდა მეორეში შედი რა მაწონი რა ის ძალიან და ჩასრულია ეს უმი აუ ნახე რა აუ ძალიან ბინძურია ბიჭო აუ რაუ ნახე რა მაგარი ტუ ვერ ვიყოვი ტელეპორტი ბლიათ რა არის ტუალეტებში ვარ ბიჭო ტუალეტებში უბრალოდ ტუალეტში ხო ტუალეტებში ტუალეტი ტუალეტი წითელია სულ ძმაო სული კაღარ შევიცვალეთ ოპა ძმას გაუმარჯოს ოპ ჩარეთ ჩარეთ გაქრა ბიჭო არა ჩარეთ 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 ხე ეგრე ვერ შე ადილაო ჩარეთ ხე ატო ჩარეთ ხე რა ტიპია ტატო ეს თუ ლევან ტუალეტებში რომელია ლევანის მოიყვანე რა არ მინდა ეხა შე აა, წავიდა ბიჭო. რა ნუბია წავიდა იმე. ო მაი გო. ლევანი მოიყვანე რა, მაღადავე აქ ვარ. ჰელო. ტუალეტში ვარ ბიჭო, ქვევი, შემოდი. ტუალეტიდან ჩამ. აი, უეჭველი ძმა, აგი აქ ვარ, აგი უყურე. ერთ, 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 ერთ. ოპა, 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 ოპა. აუ, ისე ვაქმოვედი ბიჭო, მე ღადა, ღადა, ო ბიჭო. ნახე, ტატო იყო მოსული ბიჭო, ხუ არ ღადა. ჩემ მანდა შენ პოლიტიკა ნახე რა დედასმიცა ვარ იმენა აი და დიდი ადგილია ბიჭო ეხლა უყურე აი თოლეს დახუჭო და ისე მივარტყა რა საერთოდ არ ეძახიან რომ ესეთ ნაგაზია ეს ვინ არის აქ ჰელო ჩვინ არის მე
მე იქ ვარ ბარში ვარ ეს ასე ბიჭო აქ ორი თეატრი ყოფილა ე ო ორი თეატრი ერთი მიშოვს მეორე არა აი ჩვენ აკარიან მაღლა რა კი ვეჭო ზა ბარში სამე აი მე გადავე ბიჩემია აი აჭე ოგიგეს რა ადინ ადინ ოფშიშოთში Number 4. Number 4, my friendo. ესე იგი მეოთხე რაუნდი. კაჩი ხა თუ მოიგეთ ეს რაუნდი, გამარჯვებულები თქვენ ხართ, იმიტომ რომ ოფში შოტში ადინ-ადინია. კი, კი, კი. ბაზარ. კაი ტუალეტის კარებს ღიავს თავებ რა მაინც. ხო, ბიჭო, ის გამწავი ჩართე. გარდა გავიგუდოთ რა სადაც. ო, ბაზარ, ბეშკენ. ბაბა. Baba. Nuga. Ай, მეგობრებო, დაწერ. მინიშნებს ისიც როგორც ვაძლევთ, აი, თვითონ ხო არ მოგწევს ვაფშე არანაირი მინიშნება. ჩვენ დაჟე ტუალეტის კარები ღია დაუტოვეთ და იმენ აი. აი, იმენ აი იციან სადაც. ეგ არასწორი მინიშნება. აი, ხო, ეხა შეიძლება არასწორია. თორია გვაძლევ ხო ინფორმაცია. გემლები ძმაო, ანუ ორივე ერთად უნდა დაგიწეროთ. ჩაღეც ხო, ოღონ ნაპოლით არ უნდა ჩაიღეცოს, ანუ ის რა, ტონკა. ხო რა, არც ტონკაც ჩაღეც. ხმაური არ უნდა. გვერდზე მშდომი არ უნდა შეატყოთ წყლის. ოაზე. ბიჭო, მოიცე, ამ სართულზე კაროჩო მოვიარეთ ყველაფერი. ოღონდ დაბლასაფული გაჩეკე. ქიო, ნახე უნდა სავსეა. მაგარ გადაყარეთ რა ეს უნდა რა, ნაგავია. ნახე ბიჭო, ტუალეტის კარი მაგლა ღია დაუტოვიათ ამათ ბიჭო. ბიჭო ლევან, ე გადახარ ეს უნდა უნდა აი ლევან. უნდა აქეთ, თუ სავსეა. მანტრა კიდე ლევან, ჩარეცხე. არი რეცხება, ჩელო, გაფუჭებულია. კაი, მოდი მაშინ ეს უნდა გაიტანე. დაწუხებ. ნაკერო, აი აქ. აი აქ. ესა? არა, უკან, აი საიდან ასადაც მივარ. აი ესა. აი ეგ. ესე ისე ვიქარიან ბიჭო? აა, ისე. აა ტუალეტ აი ქარი ეს კაი გადავტელეპორტეთ გადავტელეპორტეთ ბაცო შევიდე მოგვაგონ არა ჩვენ ო ლევა აკარი ბიჭო აი ქარი აი აშერი ახარ აი მაღლარია მოდი ტელეპორტში მაღლარია ძი მას სმენაც არა აქ მაღლარია აა აღურს მამ დაიმალე ხომ თელი დღე რა წეღან აქ არ ვიყავ ყოველ შეფლეშის მათ ყორ დაიმალე წეღან კედელში ვიყავით ბიჭო აი ბიჭო ბიჭო, აი მინიჩნებები გაქვთ ყველაფერი, ბიჭო და აი ვერ ყოველთვის ტუალეტში, ტუალეტში არის აქ გა. არაფერი არა. ამინდა სპიცა. ტუალეტშივე არის აქ შემოსასვლელი. ვაფშე მე წავედი რა. ვაფშე მაწონი აღარცა წავიდე. ტუალეტში არის შემოსასვლელი? დედა სპიცა, კი ტუალეტიდან არის. იმენ აი თუ გატყუებდეთ, მიმეყაროს მით. დედა სპიცა ტუალეტიდან აძმაო. აი მე გული გამისკდა ტატო. ტუალეტიდან არის დედა სპიცა შემოსასვლელი. არ არის თმაო აქ. დედა სპიცა. აბა შედი ბოლო კარებს ტუალეტში და ჩადი ქვემოთ. ჰელო. ჩო მართლა მეჯვარნა ჩავედი ბიჭო. აბა რა გითხარი? აბა კედელი ჩამოწია ხა გვერდ. აგე? მართლა. აგე? აგე, პროსტა აღარ ვარ მართ. მართლა წავიდნე ბიჭო. აგე, მე იმიტყვით რომ ატყუებდიო. არა, ნახე true info იყო ბიჭო. Sorry, მარა this is true. მართლა true. და მაგ ბოლო ტუალეტში არის ჩასვლელი. იღება. მინიშნებები მოგეცით რა მაგა. ჩადის, გადის, მიდის, მოდის. ჩადის, გადის. ერთი შვიჯერი ყავით მასულობა. მომეთქი ახლა ერთი ზარო ძმა. აკორი ამოყოთ. ტიპო, ვე, ვეცა მოწამთ. ბაზარი არა, მათა. კიდე გააკეთე რა გაზე, ოსუყურე ბიჭო. გული გამისა. სადა? აკ მოდი, შედი ერთ სამი. მოდი, მოდი, მაწამ. უყურე. მაწამ და მაწამ. სადა? ვერ ხედავ ბიჭო, ვერ ხედავ. მოდი მაწამე tato მაწამე. ისე ვიკრო შე. რომ მაგრა დამოყო თავი ხუარღა. ე პაპა. ორდღე მიაქცე, მიდი. წავედი რა ტუალეტში რა. სად არის ბიჭო? ეს მომ ტუალეტში წავედა მე მგონი ბიჭო. დედას ვიცორ ტუალეტში წავედი მართლა. მოიცა, მიდი ჩადი. მოვიდა, მოვიდა სასთან, მოვიდა. მოდი აქ დაველოდები, მოდი გაზაფხული თუნდაც დაგხვდი აქ, მოდი. არა, არა. მე გაზაფხული ვით მოგე პარე, მოდი ჩელო. აი, გამე კედელში, კედელში შემარული.
კი, უეჭველი, ძმა უეჭველი. ხოლმის ვეღარი პოვიდა ესე. მამეთ ისე ვიქხუარო აი პლაშებში. აა პლაშებში. არ არის გაწევა. კი, უეჭველი. შეგან ამ თემაში მოსაი. აკი ხავი ბიჭო. მაწონი აქ მოკლესკეთებს. ჩემი წკედა. აბა, რა კარგი და. გადაო ბიჭო, მართლა აქ. აუ, არა და დატო გვიმარია შემოდა იმენა, წკედაში დავიმალე. დაში გამოვეკეცი. მე გადავე ბიტატო. მოკლედ მეგობრებო, ეს ხალისხიანად კი და ხალისიანად დაგიფშიდობებით. ვახორებ მე ვახ შემდეგისთვის მომიზადებ. მიდი მიდი, მშვიდობა სასტო. აბა, ბაი ბაი, შეხვდებით მომავალ ვიდეოში მეგობრებო. ბაი ბაი.